აზერბაიჯანული დონის მომზადება. პირველად უნდა დავაჭრათ მწვანილი, შემდეგ ხორცის მანქანაში გავატაროთ საქონლის ხორცი, ცხვირსაც შეიძლება. შემდეგ უნდა გავატაროთ ხახი და მწვანილთან ერთად დავუმატოთ ხორცს. შემდეგ ფარს უნდა დავუმატოთ მარილი, წიწაკა და გრძელი ბრინჯი, ცოტა ზეთის ტამატებაც შეიძლება. შემდეგ ხელით კარგად უნდა ავურიოთ ის ინგრედიენტები. ამის შემდეგ უნდა მოხარშოთ ვაზის ფოთლები. ჩვენ ეს ფოთლები დაკონსერვებულად გვქონდა შენახული და ასე გამოიყენეთ. ვაზის ამ პატარა ფოთლებში შევაყრიეთ ხორცი და პატარა დონეები ჩავაწუხეთ დიდ ქვაში. ზემოდან დავალაგეთ ლიმონის ნაჭირები კარგი არომატისთვის და ბოლოს დავახურეთ დიდ თევზში. ახალ საათის ხარშვის შემდეგ დავამზადოთ. ამოიღეთ თევზზე და ზემოდან მოვასხეთ ჟანი. ძალიან გემრიელი გამოვიდა.